საინფორმაციოდან გავიგე ინფორმაცია, მგონია რომ ეს არ არის სამართლიანი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ საქართველოს ნამდვილად აქვს განსხვავებული გაცილებით უკეთესი შედეგები რეფორმებთან მიმართებაში. დანარჩენი დეტალები დეოლიგარქიზაცია პირდაპირ წერია დოკუმენტში, მოახდინეთ დეოლიგარქიზაცია. პირდაპირ წერია ეს სიტყვა. დეტალები არ მინახავს. არ მინახავს, ხო და ამის შემდგომ რო გავეცნობი, მე გავხდები ხოლმე. რა პირობები შეიძლება იყოს, რომელიც თქვენ შეასრულოთ? პირდაპირ წერია დეოლიგარქიზაცია, ეთანხმები თუ არ ამჩანაც. განცხადებს. დეოლიგარქიზაცია, ეთანხმები თუ არ ამჩანაც. ები ასრულებს საქართველოს უკვე წლები ასრულებს ასოციირების შეთანხმებით ნაკისვალდებულებებს, ასევე უკვე ასოციირების დღის წესრიგი და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა რეფორმები გაგზავნა. რატო ვერ მივიღეთ ბატონო ირაკლი, რატო ვერ მივიღეთ კანდიდატის კომენტარს აღარ ვაკეთებ ვაიმე.